მედიაგაერთიანება რეპორტიორმა აუდიო ჩანაწერები გაავრცელა, სადაც 2007 წლის ცნობილი მოვლენების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის წევრების მხრიდან ტელეკომპანია იმედის გადაცემა დროების 6 თანამშრომლისათვის ფულადის შეთავაზება დაფიქსირებული. რეპორტიორის ხელმძღვანელის გიორგი მამაცაშვილის განცხადებით, ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ტელეიმედის დატოვების მიზნით თაჩი ცაგურიას, რუსუდან ცხომელიძეს და სოსო ბარნაბიშვილს ვაკუავალიან სლიზი ვაჩნაძესა და ზაზა წულაძეს. თაჩი გრძელიშვილს უფროსორად ფულად თანხას თავაზობდნენ. რეპორტიორი მთავარ პროკურატურას მასალების ავთენტურობის დადგენის მიზნით შაბათს გადაუზავნის. პრაქტიკულად ეს ფული გაქვს შენ ხო, ეგრე გამ ანტიბეს შეკაჩავებით. ეს ფული რომ სადღაც ნეიტრალურ ადგილზე დაგულიყო და აღარ აიღო, მე აღარ ჩენა ვარ აიღეს. სადღაც ეს, ნუ ვიტყოდით რომ დავიკიდეთ რა, არ ავიღეთ. გვიცხრა რომ მიდი თუ გინდათ აიღეთ და აღარ ავიღეთ. ეს ფული შენ გეწერება ძმო უკვე, შენი, შენია. ბიჭო, იმიტომ რომ შენი კაცის ანგარიშია, ზაზა. შენი მისამართით არის ამოსული ძმო. ეგრე არის რა. ეს სადღაცას რომ დებულიყო ნეიტრალურ სადღაცას კი გამოიყენებდი მაგას რა. ბიჭო, ეგ სხვა საქმე არის, კი გამოიყენებდი, არ გამოიყენებდი. ეს იმას ველოდებოდი რომ მე დამჩებოდა თუ რა, ეს დებილი ვარ. რო 200000 დამჩებოდა? საუბარი ეხება გივი თარგამაძეს, გიგა ბოკერიას და გიგი უგულავას, რომელთა მეშვეობითაც ხდებოდა ცდელობა და შანტაჟი ამ და არა მხოლოდ ამ სავარაუდო ჟურნალისტების მიმართ. ამ ჩანაწერებში ძალიან ნათლად არის საუბარი თანხებზე, საუბარი ეხება 200000 ამერიკულ დოლარს, რომელიც გივი თარგამაძის დავალებით გადარიცხული იყო კარგულ ანგარიშზე.